ვაგრძელებ ფულიშოვნას ჯეტია ხუჩი და პრინციპში აქ ფულიშოვნას კი არა პოლიციის ხორებას ვაგრძელებ. და ნახე, დაინახა თუ არა პოლიცია შეანევა. მიდი ბიჭო, გაიარე, მიდი. ამარჯობათ, კარგ დღეს გისურვებთ. ვიცი, კაი დღეს რომ ისურვებ. და ისედე შენ რაღაცა ძალიან საჭო ჩაიარე. და შერიფი ამირანი ამას არავის არ პატიობს. აქედან ვიგეთქვით რომ ვიდეოების წამდგენია CS:GO Fast და CS:GO Fast-ის წყალობით ახლა ეს მანქანა დაჯარიმდება, მე ჭვი მაქვს. დისპეჩერი გადამემოწმე აბა ერთი ეს სანდლერი. რაიგინა, სამი ჯარიმა აქვს, არტყმული, მაგრამ ცოდოა ეხა, მაგრამ ხო არ გავაჩერებთ, არა პროსტა პოლიციასთან შეანელა. ჭკვიანად ემოძრავე ბიჭო. არ დაგავიწოთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერაც. აგინა, შტატში ჯერჯერობით მშვიდობა, სიწყნარია, აი ეს, აგერ შერიფები პატრულირებენ. აი წავედი მე ისევ ჩემი ტერიტორიისკენ. ცენტრი, ამირან, გესმით ჩემი? დიახ, უბრალოდ მესმის. მოკლედ ესა თვითმფრინავით ამოვარდა რა და გეხოტები მიდი რა პოლიციელები არის ამესული, მაგრამ სიტუაცია გასამხდი. ვახ, ჩემი, სად ჩამოვარდა თო? მიდი გიგზავნა კოორდინატებს. მიღებულია. ვახ, ჩემი ხადო თვითმფრინავი ჩამოვარდა. რამდენი ხანია ჯეტია ხუთს დამოშვა თვითმფრინავი ჩამოვარდა, მგონი ბოლოს ძალიან ადრე ვნახე რომელიც ჩილიაძე იყო ჩამოვარდნილი. შეაჩერეთ ბიჭო მოძრაობა, შეაჩერეთ. შეაჩერე შენს. აუ, აქ შუა ტრასაზეა ბიჭო ჩამოვარდნილი, მეღადავებით. რა ხდება თო? გავუთიშოთ ეს სირენები. გამოიწით რა, გამატარეთ ერთი წამით. აი, ამა შეხედე აქ თო. გამარჯობოთ. დაღუპულები ბევრი არიან? ბევრი არა, გადარჩენ, საბედნიეროდ აგერ პილოტი გადარჩა. გამარჯობოთ, პილოტი თქვენ ხართ? მე თანამშენწე ვარ, ეს არის გვერდზე, მე ვარ პილოტი მე. რა მოხდა უკაცრავად? არ ვიცი რა, ესე მოვდიოდი და ჩამოვარდით მოულოდნელად. რას ნიშნავს მოულოდნელად ჩამოვარდით? მოკლედ არ მაგშენი თავი ხარ რა. კაი, პილოტს მე დაკითხავენ და ხო არ გადაობდო. აი, აქ ნახე ბიჭო, კარგად გადარჩენილან ესე რო არაფეთქდა. რამდენი დაღუპული ყავს? ბორტზე 250 მგზავრი იმყოფებოდა. აქედან 10 არის გადარჩენილი. ოუ, ხადაო ბიჭო, 240 კაცი დაიღუპა. რა ჯანდაბა ეს ბოლო დროს თვითმფრინავების ვარდნებითო. აუ, ჩემი. აუ, ეს გარდაცვლილი ალბათ. დიახ, გარდაიცვალა სამწუხაროდ რა. აუ, უსამძიმრებ. გარდაცვლის ოჯახებს ეს რა ხდებათო, ეს გადარჩენ. გამარჯობოთ, როგორ გრძნობთ თავს? აი, აბა რა ვიცი, ესეთი სიტუაცია შეგვიმთხვა. და ჩვეულებრივად მოფრინავდით, ანუ რა ხდება რომ გამაგებინოთ? აგერ აქ აეროპორტში უნდა დამждაიყავი და პილოტმა აქ დასვა გზაზე რა ვიცი, ნასვამი იყო. ერთ წამი აქ რო აეროპორტი აქ უნდა დამждაიყავი და აქ დასვა? ხო. მე. ერთი წამი. აუ, ხადაო. აუ, აქ ნახე ბიჭო, რა არის ეს თო? პილოტო, წამოდექით. რა ხდება გაზო რა? ოპა! ძირს, დროზე. ძირს! ეს ვინ არის ბიჭო? პილოტო! აუ, ჩემი ბიჭო, არ უყურეთ პოლიცია და აკავეთ ეს რა. მოდი აქ. არაფერში ვარ, ცოტა დავლია რა გავაკეთო. ცოტა დალია რა და 240 კაცი ჩახოცე. ტეიზერი ავიღოთ და ვესროლოთ რა და იქნება რა. ძირს. თქვენ გქონდათ უმეტესობა თქვენს მე ნათქვამი ყოველდღე შეიძლება თქვენს მიერ სასამართლოზე იქნას გამოყენებული კი არა და წინააღმდეგ მიერ კი არა და დაკავებული ხართ, всё. ბრალი გედებათ გაუფრთხილებლობით მრავალი ადამიანის ცოცხლის მოსვლისთვის. რა გქონდა, პატარა ჩიკუშკა მქონდა და დავლიე რა. პატარა ჩიკუშკა მქონდა და დალია რა, აჰა, ნახეთ ჩემი. დავაი, ალკოტესტი ეგრევე პილოტზე. კი არა და ნარკოჯერ-1 იმიტომ რომ თვალები აწითლებული აქვს. ნარკოტესტზე ვნახოთ რა სამოვაგდებს. ნეგატივი. აი, ხა ეგეთიც არა ვარ. კი ბატონო, ეხლა ალკოტესტი მაშინ აგერ ჩაბერე ამაში. მიდი. ალკოტესტი. ჩაბერე ბიჭო წესიერად. მეტი არ შემილია თო. კარგად ჩაბერე, იცოდე სანამ არ დაიწერპინებს, მანამდე არ გაჩირდი რა. მომიდომა, პილოტიდან ასომი არ გამიგია, თო ჰაერში სხვა არ გავაჩეროთ ხოლმე. ბიჭო წესიერად ჩაბერე, სუ პატრონო რა, მიდი ხა რო გეუბნები, თორე წაგადი რა თავში რა. ჭხრეკა დაუწყე რა, კაცი ვარ მეც. ჰეროინი აქვს ნახე ჯიბეში. ეკიპაჟი გამოუშვით რა, პილოტი არის დაკავებული, რომელმაც თვითმფრინავი ჩამოაგდო, 240 მგზავრია დაღუპული და თვითონ ჰეროინი აქვს ჯიბეში. ჩამიდით რა. ყველა ამას როგორ იძახის ბიჭო, ჰა? მოდი, კიდე ერთი ალკოტესტი გაგიკეთო, სანამ პოლიციის ეკიპაჟი მოვიდა აგერ წაგათრევენ ეხა და მოგდებენ კარგად ყბაში, მაგრამ ნახოთ. არა, ამენა, ცოცხალი თავით არ ბერავს კარგად. კაი, ჩაგბერავენ შენ კაი ადგილას. მობრძანეთ ალბათონ აგერ წაიყვანეთ ეს. მოკლედ რა. წავალ ეხა შენს თანაშემწესაც გავუშვებ ეხლა კაი ადგილას. წაიყვანეთ. არა ბიჭო, ესეთი ადამიანები არ არიან დასანდობები. რა როცა ამდენი ადამიანის სიცოცხლე გაბარია რა. გინ რაც არ უნდა გინ თვითმფრინავის პილოტი, ავტობუსის ზღოლი, ტაქსის ზღოლი, მარშრუტკის ზღოლი. რაც არ უნდა იყოს, როცა ვიღაც სიცოცხლე გაბარია. ანუ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა შენს და არ შეიძლება ეგრე. წამოდი ერთ წამში ჩემი ძმა. კაცო პაციენტია, დაშავებულია რა, ანუ არ შეიძლება ესე შეწუხება პაციენტი. წადი შენ ხ თავი გამანებე რა, მე ვის არ შეიძლება და რა არა. წამოდექი ბიჭო, წამოდექი. ჰა, მეთქი.
აო ბიჭო, ესეც გამექცა. მოდი აქ, მოდი. დავაი, ძირს. დაკავებული ხარ შენს? ძირს. კაი. თქვენ ბიჭოს რაღაცა ნარკოდანაშაულში ხართ გონე ბრალდებულები, იმიტომ რომ აქ ესე თვითფრინავის დასმა მე ფილმებში მოგცა ნახე დასვავენ და ეგრევე აიტანენ რაღაცებს, მაგრამ ამათ მე გზაზე კარგად ვერ დასვეს როგორ ჩანს. რა ხდება გაცვლას რა პოლიცია? გვერი ხალხი დააკავეს. ამოდურება 10 კაცი გადაარჩინეს ლივს. ვახ, რა სრულებია? ოპა. რა სრულებია? სად ისვრიან? სად ისვრით, სად? ქალბატონო, რა ხდება? თავს დაისხნენ მანქანას. ოპა, ნარკოდანაშაულია ხო უეჭველი? გავეკიდები. რა ხდება ეს აქ არის? ეს არ გამექცე საკიდან, კაი იმას ის გაეკიდება, მაგრამ მოდი შენ აქ ბიჭო. გამომყევი, წავიდა ეგრევე ჩავტანოთ ახლა ეს მანქანაში. ეგრევე პილოტი და ესენი ბრალდებულები არიან. რათან რანაირად გადარჩნენ მაინც ესენი, მაგრამ მოკლედ რა. ამათ ახლა დავაშენებ ციხეს თავზე პირდაპირ მნიშვნელობით. წავედით. აქ დანარჩენს მიხედავენ რა. ბიჭო, გადაგქონდათ არა რაღაცეები? არა ძმაო. კაი, გავარკვევ მაგას. გადაგიტან თქვენ კაი ადგილას ეგრევე პირდაპირ ალკანტრაზის ციხეში. დავაი, გავეჩეროთ აქ. გამოვშვით რა, ვინმე თანაშრომელი რომ წაათრიგონე ეს, იმიტომ რომ მე მეზარება მიშაყვანა, მე დავკითხავ ამას პროსტო. გამოგზავნდით, წამოეთრიეთ. ესეც ესე რა. ვინმე რეკავს ახლა რა ხდება, გისმენთ? ამირან გამარჯობოთ. გამარჯობა, ვიბრძანდებით? შენი ძველი უფროსი ვარ, რა იყო ბიჭო, აღარ გასწოვარ? მურთაზას ბიძა? აბა, მოკლედ, შემოთავაზება მაქვს შენთან გავიგე დაბრუნებულ ხარ. კი დავბრუნდი, მაგრამ აქ ვარ, სენდის შორში ვმუშაობ. მე არ გინდა ქალაქში ცოტა სერიოზულ საქმეებს დავუბრუნდე? და კონკრეტულად რას, იმიტომ რომ აქაც ახლა კაი მანქანა მყავს, ყველაფერი კაის მაძლევენ რა. კაი ხელფასი, კაი მანქანა, ჩვენც მოგცემ სამსახურის მანქანეთმლი. კაი პასპორტი არ გინდა? ვახ. და აქ რა უთხრამთ განყოფილებაში? მან დარეკავენ ეხა სამინისტროდან და შეგიძლია მაგ მანქანით ეხა შენი რა თქავს დააწუპი და პეჩემპიონ რო არ დაელოდო გათიშოს, იმიტომ რომ სერიოზულ საქმეზე გვჭირდები. კაი, მაშინ წამოვალო, კაი ხელფასი და იცოდე არანაირი მურთაზა. კაი, ბიჭო, მურთაზე არ მოგენათ რა? კი მოგვენათ რა, ისე დაწერეთ კომენტარებში ხوار დავაბრუნოთ, მოდი. აი, წამოვალე ხავე. ოპა, ეს არის ბიჭო, აი, კარგად რო აკეთებ, შენ საქმეს ეგრევე აქეთ გირეკავენ რა. წავედით ახლა ქალაქისკენ. ნახოთ აბა ერთი რა უნდათ, მანქანასაც მოგცემ თო როგორ ჩანს, რა ძალიან კაია, ცალკე საიდუმლო სამსახურის პასპორტი. აქედან გამოვედით, მატარბელმა არ გამიტანოს ოღონ, ძალიან კაი. და ნახოთ მოკლედ აბა ერთი რას გვიმზადებენ ლოს სანტოში, რომელზეც, რაც დავიწყოთ ახლა ეს ახალი ვიდეოები, ვუმიზნებდით ახლა პრინციპში, რომელზეც კი არა, რომელსაც. ზაფხული დადგა და CS:GO ფაზზე რა თქმა უნდა გაულდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა кейსზე, ამიტომ ვისაც кейს ოფენინგი გიყვარდა გინდათ კაუნტერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით кейსები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები, ყველაზე მაგარ ფასად. ნუ ახლა ქალაქში ეს მანქანა ცოტა უცნაური კია, იმიტომ რომ შერიფის არის შტატიდან ჩამოსული, მაგრამ რა ვიცი, მაინც იყოს ახლა დავარებულები ვართ ყოველ შემთხვევაში რა. თან შერიფი ჩამოვიდა ლოს-ანჯელესში, მაგარია. აუ რა მომენათ რა ბიჭო ეს ოფისი, გამარჯობათ. შერიფო, მისამართი შეგეშალოთ კონდი რა გინდათ აქ? ნახე, აქ მაინც ცოტა თავში ავარნილები მიყურებენ რა. გამარჯობათ. როგორ ახართ, უფროსო? ოხ, გაზდივ ხარ, შეგეცვლია იმიჯი, როგორ ახარ ამირან, ავი, ნელ-ნელა თქვენგან დაკარგული. ესე რა დრო იყო ადრე გახსოვთ? მაგ დროის დაბრუნება მიდა ბიჭო, ცოტა აკაურობა ისე არის ხო ხდები და მურთაზაც მოწყენილი დადის რა. სადაა მურთაზი, სად მუშაობს? FBI-ში. FBI-ში გადავიდა მურთაზი? რა იყო, ბიჭო? ეს კლინტა კაცი ვინ არის? ისა ამირან, ეს FBI-ის უფროსია. ისა. გამარჯობათ, მე მეგონა ვიღაც დაკავებული იყავით. არა, უშავს. მიდი, პასრეთ აბა. ეს უეჭველი FBI-ის უფროსია? მოკლედ ამირან, რაზე დაგიბარეთ რა. შესმეტი ამას ვერ გააკეთებს. გვინდა რომ გეტოზე ჩაგნერგოთ რა. იმიტომ რომ მაგარი სერიოზული ამბები ხდება რომად. ეხა შესწერი მეკით, თვითფრინავი ჩამოვარდა, ხო ის? კი, ეხლა მოვდივარ მაქინა პილოტი დავაკავეთ. აი, ზუსტად მაგიტომ მე ვასები რა. პილოტი იყო მანც მოტოციკლებელი, მაინტერესებდა ერთი თქვენი შტატი რას იზავდა რა. ნარკოდანაშაულშიაც მოვეკაცი მხილებული. სპეციალურად ჩამოაგდოთ მაგან ეგ თვითფრინავი, იმიტომ რომ დაღოპოლე იყოს, დაღოპოლე იცოდა რა. მან გვამებში ჩამალული აქვს ჭით რაღაცეები, უბრალოდ მოქონდა ტიპებს რაღაცეები და გვამებს მე პროჟექტურაში უნდათ ამოღება რა. ანუ ბიჭო ეს ნარკოტიკები ტიპებს ჰქონდა. ჩამოაგდო და მე პროჟექტურიდან უნდა ამოიღონ? მოკლედ ძალიან დიდი თემაა რა. ყოჩა, კარგად გაგიხსნია. მოკლედ, გვინდა რომ კეტოზე შეხვიდე, იმიტომ რომ კარტელის და ვაგოსების კომანდა არიან ძალიან ისე რა. Black Mamba ისე აკას თავის პენჩუგეროს. მოკლედ, კარტელი და ვაგოსები გვინდა ავიყვანოს, რომ მტკიცებულებები გვჭირდება ძალიან სერიოზული რა. უსაფრთხოების გარანტია ჩვენ გაძლევთ, დანარჩენი შენზეა. და ხელფასი? თვეში გიქნება 10,000-ის
თვეში 10,000. ქირას ვიხდით და მანქანასაც გაძლევთ აგერ. სერიოზული ეს ერთი არის, მაგარი. გარეთ რო რაღაც შავი მანქანა დგას ჩემია? შევთანხმდებით კი? ეგეთი მანქანად უნდა შეხვიდე მოკლედ გეტოზე. უნდა დაუძმაკაცდე ვიღაცე, ვითომ ახალი ჩამოსული ხარ. გაგტესტავენ და ხვხვდები არა? ანუ დაჟე როგორც ადრე კაცი რომ დამახვედრე და მაგან მიმიყვანა იმათან ეგრე არა, ეხა მე თვითონ უნდა გავიკვალო გზა? დავუმატებ 5,000. ამ შემთხვევაში მგონი გვაწყობს რა ქალაქში ვიქნებით ან გეტოზე შევალთ იქ ვიღაცებს დაველაპარაკებით, შევთანხმდით. მოკლედ, ეგერ არის კრაისლერი, შეგიძლია გამოიცვალო. შენი შერიფის მანქანა კიდე დატოვე, აქ წაიყვანენ მე ბიჭები და ნუ გეტოზე მოგიტოს ერთი ბინის მოძებნა რა. აუ გეტოზე ისევ იმ ქალთან როგორ არ მინდა ჩემი. არის კაცო სხვა ბინებიც მიტი ხა და მაქსიმალურად ისე რა, კოორდინაციაში იყავი ჩვენ. ხან იპატრულებ კიდეს, მაგრამ ძირითადად მაგათან უნდა იყო. გახურებული ეპიზოდები იწყება რა. და ხო, ყველაზე მთავარი, მურთაზიც მე უნდა მიიყვანო თან. აუ ბიჭო, არ მინდა მურთაზასთან ერთად ისა პატრულირება რა. მოგიწევს. კაროჩე რა. წადი ხა გამოიცვალე და შებერე. ჯეგრები ხართ. მოკლედ დაუბრუნდით რა ჩვენს კერას რა. გამარჯობა ძმაო. სალამი. აუ აქ ერთი ის გოგო ხო არ არის, წინაზე რო გვეჩითებოდა ხოლმე. არა იმენა რა, სხვები არიან ვაფშე. ძმა, ხო სიმპათიური ვარ. კი ძმა, როგორ არა იმენა. იარაღი დაყარე და ჩაგბარდი იმენა რა. აუ ეს პირველი დღეა ამისი უეჭველი. ეს რა არის ძმა? ესენი რა ჩამაცვისით და სპიცოვარ. ანუ ესენ უნდა გაიკეთო ტატუები და რაღაცები და ესეთი ზმანით უნდა ვიმოძრაო? უფროსო. აჰა, ნახე რა ძერს გზმანზე ხარ? ეს რა არის თო? მოკლედ მო, ეგ დადუები, ეგრე უნდა გქონდეს, ვითომ შენია, განგსტერებთან მედიხარ ძმაო, რა იცოდე. ნუ მიღადავე, კაი ზმანიკია, მაგრამ ვაგოსებთან რავი, რა რამახატია? ნაყინი რა პონტია? ვაგოსებს ნაყინი უყვართ. კაროჩე რა. მოკლედ კრაისლერი გარეთ აყენია, დეპოზიტზე 30,000 გაძლევთ რა, ეს არის სახარჯი ფული, რომელიც დამარკული არის, ყალბი ფულია, მაგრამ ხო ხდებია რა. გასაგებია, კარგით, აბა წავედი. გვიანად. ესე იგი ახლა ჩვენი კრაისლერით გეტოზე უნდა შევიდეთ და რა უნდა უთხრა ახლა იმათო, ვითომ იარაღს ყიდი, რაღაც სამსახურის პისტოლეტი მაქვს და მოდი ვითომ ეს პისტოლეტი მაქვს და ყიდი და ეგ ხო არ უნდათ რა პროსტა ტიპებს რა. აგინო, შვენიერი მანქანა, შვენიერი სამსახური. გეტოზე ჩავინერგებით ეხლა, ოპა. აგინე ეს მანქანა კი არის განგსტერული, თან ბოლომდე დაბურული. კაია. დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა მსგავსი ეპიზოდები და გაგრძელდეს თუ არა და წავედით. აბა ეხლა, აუ მე მეგონა ეხლა ისევ იმაში ვიჯექი რა. თან ესენი მაქვს ხო? გადაო, თან შემილი ეხლა აქედან ესენი გადავამოწო მანქანები ერთ წამს. კი, თო გადაო, რადარი ყველაფერი მაქვს და რო რაღაცა და შემეძლია გეტოზე ვინმე თუ არ დამივასება გადავამოწმო. ძალიან კაი. ნუ სალონი არც ისე რაღაც სერიოზული. ანუ ვაფშე ბიჭო, მეც მაგარი ვარ. ეხა ამათან ისე კი არ მივარ, რომ ვითომ იარაღს ყიდი. ვითომ იარაღის შეძენა მინდა, იმიტომ რომ იარაღს ყიდი რა პონტე ხა გეტოზე მიდიხარ, ან თავიანთი ბიზნესები აქვს და ვიღაცას ბიზნესში უჯდები, გამაფრთხობინებენ სულს ეგრევე და ვითომ იარაღის შეძენა მინდა რა. ეს იასამნის ფერებია, ერთი ამთან გავჭირ. თან რო რაღაცა და ყვალზე გავვალ ჩვეულებრივად რა, რომ აი ვიღაც თუ ყიდის რაღაცა და მე ხუაზე ხარ რა. Yo bro, რა შვები, რა გინდა მან? მე მეძახის? მე მეძახი ჩემო ძმაო? მოდი, აბა ეს რა ფერი მაიგაგაცია, ბიჭო, ვაგოსი ხარ? არა, ძმა, მე ახალი ჩამოსული ვარ ქალაქში. რა ძმა, წეპე ხა ყურიზეში, რა ძმა ვინ არის, ბიჭო, მოვიდა. რა ჯანდაბა გინდა გეტუზე? ბიჭო, არაფერი, პროსტა ხუაზე ხარ რა, ვიღაცამ ნერვები მომიშალა და იარაღი მინდა ეხა და რო ვიყიდო ნაკიდით ეხა რა პუნქტია და ცოტა შავი ბაზარი მჭირდება რა. აი რა სულ ადგილას ხარ, წადი აქედან. ბიჭო, არის იცით ვინმე? წადი მეთქე ბიჭო, აქედან გადაგაყლაპე დონატი ეხა, ამას უყურეა. მოკლედ რა, ვითომ ფრთხილობენ ესენი, კაი მანქანა ყავს ისე. კაი ხარეთ, ძმაო, მადლობა. კაი, ამათან არ გამოგვივიდა, არ გამოგვივიდა. ამათან ვითომ შევძლებთ კონტაქტის დამყარებას, მაგრამ იასამნის ფერები არიან, ესენი შანსი არ არის რა. ყვითლებთან რომ მივიდეთ ესეთი ზმანეთი, იმათმა ვაფშე არ ჩავქსხლონ. რანაირად შევიდე გეტოზე ბანდების წევრობად? კი არა, რანაირად გავწევრიანდე გეტოზე ბანდებთან. აი აქ ამათთან შეიძლება. ჩემი ძმა, ჩემი ძმა. რა ხდება, ბიჭო? ჩემი ძმა, სადმე იარაღები არ იყიდება? მაღაზიაში, ძმა, შენ გეტო რა გონია? დავაი დაახვი აქედან. ბიჭო, ანუ აუ, ჩემი, კაი, ხო რა აიყოთ. მოდი აქა, მოდი. აუ, პირველივე დღეს გეტოზე ჩხუბი მომივიდა ბიჭებთან. კაი, რა ძმებო, არ გვინდა რა, პროსტა მოვედი რა. შენ ბიჭო, გეტოის ხوار გონია? ბიჭო, არა, მე არაფერი არ მგონია, პროსტა ხუაზე ხარ. მოდი აქა, მოდი. არა, ბიჭო, რაღაცა კონფლიქტი აქვს ახლა ადგილი რა. ნუ რატო ჩხუბობთ? ძმაო, სიტყვით ამიხსენით, ეს არის თქვენი სტუმართ მასპინძლობა. აუ, არა, ახლა ეს რო აგვცემო და აუ, ჩემი სად გამომიშვა პოლიციამ ეს რა უნდა დატო?
აუ ჩემი ყველა მე მომწევს. ადი რა თავი გამანებე ძმაო რა. ეხლა ამათ რო დაბუშვ აქ просто გაუერთიანებ სიფათს ყველას, მაგრამ რა აზრი აქვს? მე თავს დავიწოვ და ჩავშვრით ოპერაციას, ამიტომ ესე დროს ჯობია რომ გავეცალოთ რა. ერთი აბა ამათთან ვცადო. აი ამათთან ეხლა აგერ მაგალითად. ბიჭებს გაუმარჯოს. Yo, my nigga, what's up, man? ბიჭებო, ანუ სადმე იარაღი ხო არ იყიდება. Bitch, it's budawshin, huh? ბიჭებო, ეხა მიხვდით რა. Shit, I go sebi dan akhar, huh? არა, ზეცმა, არა, დამჭრეს ჩემი. აი, არა, ძმა, რა ვაგოსებიდან ხო არ გადაო, აუ, ჩემი დაინახეს ყვითელი და ეგრევე დამიშვეს, თო. რაზმი გამოუშვით რა, სვატი რა. რა ხდება ამირა, რა ხდება? სროლებია, სვატი გამოუშვით რა, დახმარება მჭირდება, ოღონდ ვითომ არაფერში არა ვარ. აუ, ხადო ბალყაში ვარ. გადმოდი ბიჭო მანქანიდან. ვაგოსებმა მომიდომეს აქ შემოსვლა. აუ, გადი ბიჭო, გადი, თავი გამანებით. ახ, მაგარი ბექაპი ყავს რა, ჩვენ საღოლს სპეცრაზმს იმენა, საღოლ, აი მოვიდნენ. ეგ არის. დაუშვით ბიჭო. მოდი ამას მე ესე ავიყვან ძალიან კაი. წავიდა, ავიყვანეთ. просто არ მინდა ვისროლო რა. სვატი დამეხმარეთ ბიჭო. აი ეგ არის, მოვიდა დამხმარე ჯგუფი. ძალიან კაი. მოდი აქედან მეც გადმოვალ, რომ ვითომ სვატს მესვესვრი, მაგრამ სვატის პარალელურად ამა დავუშვებ. ეგ არის. ძალიან კაი. ავიყვანეთ. აუ, რა სროლებია, ნახე ეგრევე, რაზმი ჩამოვიდა ზევიდან. ეს სად გამომიშვა? ვერ ვიყავი ჩემთვის შერიფის იმაზე იქ რა. პოზიციაზე. ეგ არის, ავიყვანეთ. წესით მეტი არაფერი, მე ჯობია გავიქცე ახლა აქედან დანარჩენ სვატს დაუტოვებ ამათ, რა სროლები ატყდა და აიყვანენ. ძალიან კაი, მიზეზი მივეცი. просто მე დამჭრეს ახლა ერთი ვარი მომარტყის, მაგრამ არა უშავს, მოკლედ რა, მომდენო ვიდეოში უფრო კარგად მიუდგები ამათ, ამიტომ ნუ ჩამოვედეთ ახლა აქ, გავუმყარდით. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერთ ახლა დაწერეთ კომენტარებში როგორ მიუდგე ამათ, ან როგორ შევიდე ბანდების ოჯახის წევრად კი და როგორ გავწევრიანდე რა.